მთავრობის ძალისხმევა დემოკრატიზაციის კუთხით, ინსტიტუციური მოწყობა, აქტიური მედია და სამოქალაქო სექტორი. ეს ის პარამეტრებია, რითაც საქართველო ბოლო 25 წლის განმავლობაში სამხრეთ კავკასიის რეგიონში ლიდერად იქცა. სომხეთში მდგომარეობა რუსეთის აშკარა ჩარევით პერიოდულად იცვლებოდა. აზერბაიჯანი კი რეგულარულ რეგრესს განიცდის კანონის უზენაესობის დარგში. Რეგიონში ამერიკის მთავრობას მეტი აქცენტის გაკეთება მართებს კანონის უზენაესობის, მედიის, ინსტიტუტების განვითარებაზე. რუსეთი საქართველოს სვლას დასავლეთისკენ მუდმივად ბლოკავს და ჩრდილოატლანტიკურ მისწრაფებებს ეწინააღმდეგება. ამ სიტუაციაში ამერიკამ საპრეზიდენტო დონის ინტერესი უნდა გამოიჩინოს და უფრო იაქტიუროს რეგიონში. რუსეთი საქართველოში შემოიჭრა და ამ ქვეყანას ახლა სეპარატისტული კონფლიქტები აქვს. მიუხედავად ამისა, ის დამოუკიდებლად ვითარდება ევროატლანტიკური გზით. ვისურვებდი, რომ დასავლეთი მას უფრო დაეხმაროს ამ გზაზე. მინდა, რომ მომდევნო 25 წელი ყველა პოსტსაბჭოთა ქვეყნის ევროპასთან ინტეგრაციაზე ვსაუბრობდეთ. რა მიღწევებით ხასიათდებოდა ეს წლები სხვადასხვა ქვეყნისთვის და საკმაოდ არათანაბარი პროგრესის პირობებში, არის თუ არა საჭიროება, რომ ვაშინგტონმა საკუთარი სტრატეგიის მოდიფიცირება მოახდინოს? საქართველოს შემთხვევაში პროგრესი ხელშესახებია, თუმცა რჩება გამოწვევები, რომელთა დაძლევაზე ადგილობრივმა მონაწილეებმა უნდა იზრუნონ. In the past 25 years, დამოუკიდებლობის აღდგენიდან საქართველომ ორ მთავარ რამეს მიაღწია. შეინარჩუნა დამოუკიდებლობა მუდმივი რუსული საფრთხის მიუხედავად და მოახდინა დემოკრატიული გარდაქმნები. უკრაინის მსგავსად საქართველოში არჩევნები რეგულარულად ტარდება. ქვეყნებს ხავთ ოპოზიციური პარტიები. ეს ძალიან მნიშვნელოვანია. საქართველოსთვის ახლა ყველაზე დიდი გამოწვევა ეკონომიკური რეფორმების განხორციელება. მოსახლეობის განათლების მაღალ მაჩვენებელს, სოფლის მეურნეობის რესურსებსა და საქართველოს სტრატეგიულ სატრანსპორტო პოზიციებს თუ გავითვალისწინებთ, ქვეყანაში უკეთესი მდგომარეობის შექმნა შესაძლებელია. მთავარი მიზანი ამ ეტაპზე ექსპერტების აზრით საქართველოს მოსახლეობის ცხოვრების ზონის გაუმჯობესება და მისი ევროპულ სტანდარტებთან მიახლოება უნდა გახდეს. საქართველომ ჯერ საკუთარი ეკონომიკა უნდა განავითაროს, რათა ევროკავშირში წვლილი შეტანა შეძლოს. გაწევრიანებაზე კი ამის შემდეგ იფიქროს. ანა კალანდაძე, ამერიკის ხმა, ვაშინგტონი.